ხელნაკეთი აქსესუარები, თავიდან იყო გატაცება, ხოლო შემდეგ გადმოვიტანე უკვე ძირითად საქმიანობაში. გამარჯობა, მე ვარ თამარ ხორხელი, პროფესიით მხატვარი და ბრენდ ხორხელის დამფუძნებელი. გარდა იმისა, რომ ტილოზე, შენობებზე და ყველაფერზე ვხატავ, ამ ყველაფრის გარდა მინდოდა, რომ პატარ-პატარა ნივთებში, სუვენირებში, ხელნაკეთ აქსესუარებში ყოფილიყო გადატანილი ნახატები და გამოჩნდა იდეა, რომ ამ ყველაფრისთვის თავი მომეყარა და დამეწყო პატარა ჩემი სტარტაპი. გარკვეული ნაწილი, რა თქმა უნდა, ჩემი დაგროვილი იყო, გარკვეული ნაწილი უნდა მომეძიებინა და შესაბამისად პარტნიორ კომპანიად ავირჩიე Swiss Capital. მოგეხსენებათ, სტარტაპი ძალიან დიდ ხარჯებს მოითხოვს, შესაბამისად შეიძლება ყველაფრისთვის ერთიანად მზად არ იყო, ამიტომ იმ კრიტიკულ მომენტში, როცა დამჭირდა ფინანსური მხარდაჭერა, დამეხმარა Swiss Capital-ი და დამიფინანსა მასალების, მარკეტინგის ხარჯები და შედგა ჩვენი პარტნიორობა. ხორხელის სტენდები არაერთ მაღაზიაში შეგხვდებათ. ასევე როგორც საცალო, ისევე კორპორატიულ შეკვეთებს ვიღებთ ონლაინ. მათზე მორგებულ ვიზუალებს ვაკეთებთ, მათ სურვილებს და ოცნებებს, ესე რომ ვთქვათ, ვასხამთ ხორცს. იყავი შემდეგი მოამზადე შენი ბიზნესი წარმატებისთვის Swiss Capital-თან ერთად.